Konstantin'e yapsak kurdu yastan etten ne kavi zaten. Der. Suya diye o çemi. Vahlesi ufası megobari de Konstantin'e yapsak kurdu yani. Çemi sıkılmış vahlesi megobari de. Konstantin'e yapsak kurdu yastan etten bir valla. Tuhar mı yakışmıyor. Pardon Konstantin'e yapsak kurdu yastan etten şey diye. Sadara var nam opi. Dresse ramosu buradan de bodi. Çayır tut mesmiş. Tabi. Ვის რაში ჭირდება ჩემინა კონსტანტინეს ურთიერთობა რა უცნაური რამ. Вот გადამოწმება მინდა და გეტყვით მაგასაც აი რატომ გეკითხებით და რატომ ჩაგეკითხეთ. Убралот რომ იპასუხოთ რომ ბრანდებოდით თუ არა მასთან ერთად. დღეს აღამოს ცხეთაში ძალიან გთხოვთ რომ მითხრათ. დღეს აღამოს თუ არა ცხეთაში? დიახ. Алло. Пардон, მზა. О, მაგრამ ეს ხო ჩემი პირადი ურთიერთობის თემაა და როგორ შეიძლება ადამიანებს ეს გეტყვით საქმიანი კუთხით მაინტერესებს უბრალოდ არის საუბრები იმაზე რომ ბატონი კონსტანტინე ვაპირებს რომ შემოიტანოს განაცხადი არა მე გეტყვით არა მაშინ სხვა არა თუ თქვენ ესე გული საინტერესოც მე შეიძლება შევიხოთ რომ ბატონ კონსტანტინეს გახსენოთ ზოგადად შეშარაფია თუ კი რა კონსულტაცია ოპერატ ძალიან მომი პერიოდში საუბარი იყო მონიტორინგი სამსახურზე რომელიც ხელს შეუწყო სამსახურზე უკაცრავად მონიტორინგი სამსახურის უფროსობაზე იყო საუბარი სასწავლებელი მოუწყებს იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა მე ხალხში ზაფხულის ბოლოს შევდები ჯერ კიდევ საზოგადოებას რომ მონიტორინგი სამსახურს ავამუშავებდით იმიტომ რომ ჩვენთან შიდა აუდიტი მუშაობს რომელსაც ასევე სამეურნეო საბჭო კურირებს უფრო სწორად სამეურნეო საბჭოს აქვს ორი ორი ინსტრუმენტი აქვს ეს არის შიდა აუდიტი რომელიც აწარმოებს ასევე მონიტორინგს უფრო ფინანსური კუთხით და ასევე პირდაპირ მონიტორინგის სამსახური რომელიც მონიტორინგს აწარმოებს თვითონ მაუწყებლობის კუთხით ესე იგი ეს არის დაწყებული გადაცემები მათი შიდა ასე ასეთ შემდეგ ანუ ის მხარე რომელსაც შემოქმედებით მხარეს ვეძახით ჩვენ ხო და მონიტორინგის სამსახური დღესდროებით არის თავისუფალი ანუ არ არის ამუშავებული ეს წახლა აუდიტი აუცილებელი ის არის ხო ხაინ ამას აპირდით ბატონ კონსტანტინეს სამსახურის სამსახური მე ვერაფერ არ შეგავდივი ბატონ კონსტანტინეს მე ვერ დავკიდები ბატონ კონსტანტინეს ვერაფერს იმით და ვერ შემაგიტო გეცხადით კონსულტაციები მინდა იმიტომ რომ ეს არის ერთობლივი ისა რომელიც უნდა გადაწყვეტოს და კონკურსი წესით ხდება თუ არა ეს არის ეს ჩვეულებრივი არის ხოლმე ერთობლივი გადაწყვეტილება იმისი რა ქვია სამეურნეო საბჭოსი და გენერალური დირექტორის ჩვეულებრივი